Arape, ჩვენ ვერაფერი ვერ გავიგეთ. Სახლში ვიყავით უბრალოდ რა. Ტელევიზორი ჩართული, თურნეს ზურო ეძახს რომ ბადრო ბადრო და სანამ აი ძალიან იმით ქვეყანაში შეყარა თუ ვერ გავაგებინა რა. Ну пожария, садай пожар, ჩვენც მენდა ბადროს გავიქეცით. Რა აი ბოლი ისა ისა და ხალი იწება იწებაში გავგაცო. Ხარავი ნარშენიში. მე რაკეთ პანჯარაში იქვიპოვეთ უკვე აღარ გოცოცხალი რა. მენდა ბადრო გადმოგასვენე ჩაკეტა და დავდეთ. იგი ყოდა იგი. სახლიდან დავრიგეთ მაშინ. ასტორმეზე ხო? Ну პანჯარნიკი მოსულიყვნენ. Ну, мале мовили, да, дроулат мовили, не полиция с вами вода, а я не кем с вами мовили. А, маграм саут кофеш цаквана сазри агар конда. А, да, да, уже да купили его, да. Цаквана цукве азри агар. Ко на хитро бы да купили. Печен то ту ай ризган гачтебода. Эг ар вичит ра. Аба мага печен тебода марто ра. А, марто цхороб, да? Хо, марто иго. რა დაბა მაგასთან ვიღა იქნებოდა რა ყველა დაოპილი ყავდა მარტო ხელა ქალი გაიყო რა ის შვილიშვილები ქვეითა ცხოვრობენ აბა იმა ისინი კიდე მაგასთან არ იყვნენ მარტო იყო და ეტყობა რომ ფეჩიანთო და ეძინა რაღაცა და იქნებაც გადმოვარდა და გამოძიება დაიწყო 192 მუხლის მესამე ნაწილით, რაც გულისხმობს ნივთის დაზიანებას ან განადგურებას გაუფრთხილებლობით და მათ ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია.